საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში ხელოვნების ხელშეწყობის ფონდის ავტოგრაფის პრეზენტაცია გაიმართება. საღამოს საზოგადოებისთვის კარგად ცნობილი ხელოვნების სხვადასხვა დარგის მოღვაწეები დაესწრებიან. პრეზენტაციაზე ზაქარია ფალიაშვილის, მელიტონ ბალანჩივაძის, ოთარ თაქთაქიშვილის, დიმიტრი არაყიშვილისა და საზოგადოებისთვის ცნობილი სხვა ქართველი კომპოზიტორების უნიკალური ხელნაწერები გამოიფინება. ფონდის პრეზენტაცია დღეს 8 საათზე შედგება. ფონდი ავტოგრაფი შეიქმნა ხელოვნების ხელშეწყობის მიზნით და აქ გაერთიანებული ხალხი ეცდება იმას, რომ განახორციელოს ისეთი პროექტები, რომელიც დაეხმარება ხელოვნებას მიიტანოს საზოგადოებამდე მათი ნამოქმედარი, მათი შემოქმედება. დღეს განსაკუთრებით რთულია თანამედროვე პირობებში ამ შემოქმედების პოპულარიზაცია და ამას ფონდი მოემსახურება კერძო ინიციატივის დახმარებით, კერძო ბიზნესის ჩართულობით და ასე შემდეგ. ფონდი ძირითადად მიმართული იქნება მოაწყოს სხვადასხვა გამოფენები, კონცერტები, შემოქმედებითი საღამოები და ასე შემდეგ და ხელი შეუწყოს როგორც ძველი თაობის, უფროსი თაობის შემოქმედებს, ასევე აღმოაჩინოს ახალი თანამედროვე ხელოვანები, რომლებიც ჯერ საზოგადოებისთვის ცნობილი არ არიან.